მოცემული ვიდეო ერთიან ეროვნულ გამოსვლაზე გამსვლელი აბიტურიენტებისა და ეროვნულ სასწავლო ოლიმპიადაში მონაწილე სკოლის მოსწავლეებისათვისაა განკუთვნილი. მასალა გადმოცემულია კითხვა-პასუხის ანუ სოკრატეს მეთოდის გამოყენებით, რომელიც სწავლების ყველაზე უფრო ეფექტური და ყველაზე გავრცელებული გზაა. შეძენილი ცოდნის შესამოწმებლად ვიდეოს სტანდარტული აქვს ტესტები ვწერი განმარტებით პასუხებით, რითა საშუალება მოგეცემათ ყურადღება გაამახვილოთ წვრილმანებზე და სხვა დამატებითიც უნდა შეიძინოთ. სად მდებარეობს თირკმელზე და ჯირკვლები და როგორი ფორმა აქვთ? თირკმელზე და ანუ სუპრარენული ჯირკვლები მცირე ზომის წყვილი ბრტყელი ჯირკვლებია და მდებარეობს თითოეული თირკმლის ზედა პოლუსზე რეტროპერიტონეულად, ანუ მუცლის ხრუს პერიტონეული საფარის უკან, გულმკერდის მე-12-მე-12 და წელის პირველი მალების ზონაზე. მარჯვენა და მარცხენა თირკმელზე და ჯირკვლების ფორმა განსხვავებულია. მარცხენა თირკმელზე და ჯირკვალი ნახევარმთვარის ფორმისა, ხოლო მარჯვენა სამკუთხა პრიზმას ემსგავსება, რის გამოც მას ნაპოლეონის ქუდს უწოდებენ. თირკმელზე და ჯირკვლის სიგრძე 30-60 მმ-ია, სიგანე 30 მმ, ხოლო სისქე 4.5 მმ. მათ სამი ზედაპირი აქვთ: წინა, უკანა და ქვედა, რითაც ერთნობა თირკმელს. როგორი აგებულებისა თირკმელზე და ჯირკვალი? თირკმელზე და ჯირკვალი ეს არის ერთი ორგანო, რომელიც ორ სხვადასხვა ჯირკვას აერთიანებს: თირკმელზე და ჯირკვლის ქერქოვანი ნივთიერებას და ამავე ჯირკვლის ტვინოვანი ნივთიერებას. ქერქიც და ტვინოვანი ნაწილიც დამოუკიდებელი ჯირკვლებია. უმდაბლეს ხერხემლიანებში ცალ-ცალკე ორგანოებად მდებარეობს, მაგრამ ადამიანის ორგანიზმსა და უმაღლეს ხერხემლიანებში ერთადაა, ერთი ორგანოს სახით. ტვინოვანი ნივთიერება მცირე ზომისაა და ჯირკვლის შუა გულშია განთავსებული. ის ჩვეულებრივ მოწითალო შეფერილობისაა ძლიერი სისხლმომარაგების გამო. რაც შეეხება ქერქს, ის გარს აკრავს ტვინოვან ნივთიერებას, მოყვითალო შეფერილობისაა ცხიმის ჭარბი შემცველობის გამო და ჯირკვლის დიდ ნაწილს მოიცავს, დაახლოებით 80%. თირკმელზე და ჯირკვალს, როგორც ცალკე ორგანოს, პირველად ყურადღება ევსტაქიუსმა მიაქცია მე-16 საუკუნეში, რომელი ჩანასახოვანი ფურცლისგან ვითარდება თირკმელზე და ჯირკვალი. წარმოშობის მიხედვით ენდოკრინული ჯირკვალი შეიძლება იყოს ან ენდოდერმული, ან მეზოდერმული, ან ექტოდერმული. ენდოდერმულ ჯირკვლებს მიეკუთვნება ფარისებრი ჯირკვალი, ფარისებრახლო ჯირკვლები და მკერდუკანა ჯირკვალი, ანუ თიმუსი. ეს სამი ჯირკვალი განლაგებული არის კისრის მიდამოში. ენდოდერმული ასევე არის კუჭქვეშა ჯირკვლის ენდოკრინული ნაწილიც, ანუ ლანგჰანსის კუნძულები. მეზოდერმული ჯირკვლებია თირკმელზე და ჯირკვლის ქერქი, სადაცდა ჯირკვლები, წინამდებარე ჯირკვლის ენდოკრინული ნაწილი და საკვერცხები, მათი ენდოკრინული უჯრედები. ანუ მეზოდერმული არის თირკმელზე და ჯირკვლის ქერქოვანი ნივთიერება და სასქესო ჯირკვლები. ექტოდერმულ ჯირკვლებს მიეკუთვნება ჰიპოფიზის წინა და უკანა წილები, ეპიფიზი, ანუ ჯალგუზისებრი სხეული და თირკმელზე და ჯირკვლის ტვინოვანი ნივთიერება, ანუ ჯირკვლები, რომლებიც დაკავშირებული არის ნერვულ სისტემასთან. როგორც ხედავთ, თირკმელზე და ჯირკვლის ქერქი მეზოდერმული წარმოშობისა, ხოლო ტვინოვანი ნივთიერება ექტოდერმულია. რა ეწოდებათ ჰორმონებს, რომელთაც თირკმელზე და ჯირკვლის ქერქოვანი და ტვინოვანი ნივთიერებები გამოიმუშავებს? თირკმელზე და ჯირკვლის ქერქსა და ტვინოვან ნივთიერებაში სხვადასხვა სახის ჰორმონები სინთეზდება. იმ ძირითად ჰორმონებს, რომელთაც თირკმელზე და ჯირკვლის ქერქი წარმოქმნის, კორტიკოსტეროიდები ეწოდებათ. აქ კორტიკო, ანუ კორტექსი, ქერქს ნიშნავს თირკმელზე და ჯირკვლისას, ხოლო სტეროიდი კი ლიპიდური ბუნების ნივთიერებათა ჯგუფია, რომლებიც ერთმანეთთან დაკავშირებულ 4 ციკლოალკანს მოიცავს. იმ ძირითად ჰორმონებს, რომელთაც თირკმელზე და ჯირკვლის ტვინოვანი ნივთიერება გამოყოფს, კატეკოლური ამინები, ან მოკლედ რომ ვთქვათ, კატეკოლამინები ეწოდებათ, რადგან ისინი კატეკოლის ნაწარმებია. რისგან წარმოიქმნება თირკმელზე და ჯირკვლის ქერქისა და ტვინოვანი ნივთიერების ჰორმონები? თირკმელზე და ჯირკვლის ქერქის ჰორმონები, ანუ კორტიკოსტეროიდები, ქოლესტეროლისაგან წარმოიქმნება და მისგანვე სინთეზდება სასქესო ჰორმონებიც: ტესტოსტერონი და ესტროგენები. თირკმელზე და ჯირკვლის ტვინოვანი ნივთიერების ჰორმონები კი არა ქოლესტეროლისგან,
aramet aminum shava tirozinitskan miigeba. Da tirozinitskanve tsarmoikneba parisebri jirkvlis hormonebis. Tiroxini da triiodotironini. Anu rogorc khedavt, kerkis hormonebi da saskeso hormonebi lipiduri bunebisa. Kholo tinovani nitierebitsa da parisebri jirkvlis hormonebi aminum shavuri bunebis biologiurat aktivuri nitierbebia. Tirkvaze da jirkvlis mier hormonebis tsarmokna damokidebulia tu ara hipofize. Kerzot mis tsina tsilze. Როგორც თქვით, თირკმელზე დაჯირკვალი ორი სხვადასხვა ჯირკვლის ერთობლიობაა. აქედან კერქოვანი ნაწილი დამოკიდებულია ადენოჰიპოფიზზე, ხოლო ტვინოვანი ნაწილი არა. ანუ, კერქოვანმა ნაწილმა რომ ჰორმონები წარმოქმნას, მას ჰიპოფიზიდან მოსული ბრძანება სჭირდება. ადრენოკორტიკოტროპული ჰორმონის სახით. თუ ეს ბრძანება იქნება, ჰორმონები წარმოიქმნება. თუ არა, არ წარმოიქმნება. ჰიპოფიზზე ასევე დამოკიდებული არის ფარისებრი ჯირკვალი და სასქესო ჯირკვლები. ტვინოვანი ნივთიერება კი ჰიპოფიზზე დამოკიდებული არ არის. აქ ჰორმონების წარმოქმნას ან არ წარმოქმნას ავტონომიური ნერვული სისტემა, კერძოდ სიმპათიკური ნერვული სისტემა წყვეტს. სიმპათიკური ნერვული სისტემის აღგზნებისას თირკმელზე დაჯირკვლის ტვინოვანი ნაწილი წარმოქმნის ჰორმონებს, ხოლო ბოდუნებისას არა. ჰორმონების სეკრეციაზე ავტონომიური ნერვული სისტემის მეორე ნაწილს, პარასიმპათიკურ ნერვულ სისტემას, გავლენა არ აქვს. Anu simpaticul tu ac azdiere hormone bici sarmoknas, parasimpaticul imas vert kunavs. Logori age bule bisa, tirkmeze da jirkulis kerki. Tirkmeze da jirkulis kerki arari sert kvarovani masa. Da mashi triulat kan age buli, sami skoraskva zona. Titeuli zona, skoraskva jkupis hormonebs kamo imushavs. Pirveli esaris gorglovani zona, romelis kolaze gari tebarius. Da akhlosa jirkulis edapirtan. Მეორე ბაგირაკოვანი ზონა, რომელიც ყველაზე დიდია და შუაშია განთავსებული. ამ ზონას კერქის 75% უჭირავს. მესამე კი ბადისებრი ზონაა, რომელიც ყველაზე ღრმა მდებარეობს, ყველაზე თხელია და უშუალოდ ესაზღვრება ტვინოვან ნივთიერებას. რომელი ჰორმონები გამომუშავდება თირკმელზე და ჯირკვლის კერქში? თირკმელზე და ჯირკვლის კერქში სამი ჯგუფის ჰორმონი წარმოიქმნება. მათ ერთ ნაწილს მინერალურ კორტიკოიდები ეწოდებათ. აქ მინერალურ ნიშნავს იმას, რომ ეს ჰორმონები მინერალების, უმთავრესად ნატრიუმისა და კალიუმის სვლაში მონაწილეობს. მინერალურ კორტიკოიდები კერქის გორგლოვან ზონაში სინთეზდება. მეორე ჯგუფის ჰორმონებს გლუკოკორტიკოიდები ეწოდებათ. გლუკო იმიტომ, რომ მათი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფუნქცია გლუკოზის დონის მომატება სხვა სხვა გზით. გლუკოკორტიკოიდები კერქის ბაგირაკოვან ზონაში სინთეზდება. მესამე ჯგუფის ჰორმონები იგივე სასქესო ჰორმონებია, უმთავრესად მამაკაცის სასქესო ჰორმონები, ანუ ანდროგენები. ადამიანის ორგანიზმში ამ ჰორმონების დიდი ნაწილი სასქესო ჯირკვლებში, საკვერცხლებსა და სათესლებში წარმოიქმნება, მაგრამ მცირე ნაწილს თირკმელზე და ჯირკვლის კერქიც გამოიმუშავებს. მისი ბადისებრი ზონა. ეს განსაკუთრებით გარდატეხის ასაკში. აღწერეთ თირკმელზე და ჯირკვლის კერქში წარმოქმნილი მინერალოკორტიკოიდები და მათი ფუნქცია. ადამიანის ორგანიზმის ძირითადი მინერალოკორტიკოიდი ალდოსტერონია. როგორც აღნიშნეთ, ის კერქის ყველაზე გარეთ მდებარე გორგლოვან ზონაში წარმოიქმნება. ალდოსტერონი უმნიშვნელოვანესი ჰორმონია. მის გარეშე ადამიანი 3-14 დღეში იღუპება. ალდოსტერონის ფუნქცია რომ გაზარდოს ორგანიზმში ნატრიუმისა და წყლის დონე, მაშინ როდესაც არტერიული ცნება დაქვეითებულია. საამისოდ ეს ჰორმონი მოქმედებს თირკმის მილაკებზე და პირველადი შარდიდან ხელს უწყობს ნატრიუმის უკუშეწოვას, ანუ რეაბსორბციას. ვინაიდან ნატრიუმს წყლის მოლეკულებს უკავშირდება, ამიტომ ნატრიუმ შეწოვასთან ერთად წყალი შეიცვლება. შედეგად კი სისხლის მოცულობა იზრდება. და თუ ადამიანის ცნება დაქვეითებული იყო, ალდოსტერონის გამოყოფის შემდეგ ცნება იმატებს. სხვათაშორის, გარდა თირკმის მილაკებისა, ნატრიუმ შეწოვა ძლიერდება სანერწყვე და საუფლე ჯირკვლებიდან, ასევე ნაწლავებიდანაც. მეორე ძირითადი ფუნქცია კი არის კალიუმის დონის შემცირება სისხლში, მაშინ როდესაც კალიუმი ჭარბადაა ორგანიზმში და გულზე ტოქსიკურად მოქმედებს. მისი რეგულაციაც ანალოგიური მექანიზმით ხდება. ის თირკმის მილაკებიდან ზრდის კალიუმის გადასვლას შარდში. შედეგად მომატებული კალიუმის დონე ორგანიზმში იკლებს. ანუ მოკლედ რომ ვთქვათ, ალდოსტერონის ფუნქცია დაარეგულირებს წყალმარილოვანი ბალანსი.
ერთ შემთხვევაში ნატრიუმისა და წყლის უკუშეწოვას აზიერებს და არტერიულ წნევას ზრდის, ხოლო მეორე შემთხვევაში კალიუმის დონეს ამცირებს სისხლში. თუმცა გარდა ნატრიუმისა და კალიუმისა, ალდოსტერონი სხვა იონებზეც მოქმედებს, რომელი დაავადება ხასიათდება ალდოსტერონის ჭარბი სეკრეციით. ასეთი დაავადება არის კონის სინდრომი. ის წარმოადგენს თირკმელზე დაჭრიკვის ქერქის სიმსინეს, რომლის დროსაც ქერქის უჯრედები ჭარბად გამოყოფს ალდოსტერონს. ამიტომ პაციენტებს აქვთ მაღალი არტერიული წნევა და კუნთების გამოხატული სისუსტე. მაღალი არტერიული წნევა სისხლში ნატრიუმის დაგროვების გამო, ხოლო კუნთების სისუსტე კალიუმის შემცირების შედეგად. ალდოსტერონის გამოყოფისას სისხლის ოსმოლარობა არ იზრდება, რა არის ამის მიზეზი. ერთი შეხედვით თირკმლის მილაგებიდან ნატრიუმის რეაბსორბციის გამო სისხლი ჰიპეროსმოლარული უნდა ხდებოდეს, მაგრამ ეს ასე არაა. ბინაიდან რა რაოდენობითაც ნატრიუმი შეიცვლება, პროპორციულად ტოლი იმდენივე წყლის მოლეკულას იმატებს სისხლში. ამიტომ ოსმოლარობა არ იზრდება და სისხლი რჩება იზოოსმოლარული. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ალდოსტერონი ზრდის არა ნატრიუმის კონცენტრაციას, არამედ მის საერთო დონეს სისხლში. აღწერეთ თირკმელზედა და ჯირკვლის ქერქში წარმოქმნილი გლუკოკორტიკოიდები და მათი ფუნქცია. გლუკოკორტიკოიდები, როგორებიცაა კორტიზოლი, კორტიზონი, კორტიკოსტერონი, თირკმელზედა და ჯირკვლის ქერქის ყველაზე სქელ ბაგირაკოვან ზონაში წარმოიქმნება. თავის მხრივ ალდოსტერონი კორტიკოსტერონისგან მიიღება. გლუკოკორტიკოიდები ნივთიერებათა ცვლის თითქმის ყველა ტიპზე მოქმედებს: ნაშისწყლოვან, ცილოვან, ცხიმოვან ცვლაზე. კერძოდ, ასტიმულირებს ვიდრში მიმდინარე გლუკოზის წარმოქმნას, რასაც გლუკონეოგენეზი ჰქვია. შედეგად სისხლში გლუკოზის დონე იმატებს და ვითარდება ჰიპერგლიკემია. ზოგჯერ ჰიპერგლიკემია იმდენადაა გამოხატული, რომ ადამიანს თირკმელზედა ჯირკვლის მიერი დიაბეტიც ემართება. ცილებზე მათი გავლენა კატაბოლურია. ბინაიდან ღვიძლის გარდა ყველა ქსოვილში, უმთავრესად კუნთებსა და ლიმფურ ქსოვილებში, ძლიერდება ცილების დაშლა. შედეგად სისხლში იზრდება ამინომჟავების დონე, რომლებიც თავის მხრივ გლუკოზის წარმოსაქმნელად გამოიყენება ღვიძლში. ცხიმებზე კი მათი გავლენა ურგვარია. კიდურების არეში ააქტიურებს ცხიმის დაშლას, ანუ ლიპოლიზს, შედეგად თავისუფალი ცხიმოვანი მჟავები გამოთავისუფლდება სისხლში, ხოლო სახისა და ტანის არეში ლიპოლიზის ნაცვლად ლიპოგენეზი მიმდინარეობს. ამიტომ ადამიანებს ამ ჰორმონების ხშირი სეკრეციის შემთხვევაში დამახასიათებელი სიმსუქნე უვითარდებათ. ანუ ცხიმი არ აქვთ ხელებსა და ფეხებზე და აქვთ მუცელზე, გულმკერდსა და სახეზე. რა გავლენა აქვს გლუკოკორტიკოიდებს იმუნურ სისტემაზე? გლუკოკორტიკოიდების უმნიშვნელოვანესი თვისებაა, რომ დათქმნოს იმუნური სისტემა. ის მოქმედებს უშუალოდ ამ უჯრედების აქტივობაზეც და ძვლის ტვინში მათ წარმოქმნაზეც. უშუალოდ უჯრედებზე ზემოქმედების დროს ის მაკროფაგებისა და ნეიტროფილების ლიზოსომების მემბრანებს ასტაბილურებს და მათში პროტეოლიზური ფერმენტების რაოდენობას ამცირებს. ამიტომ გლუკოკორტიკოიდები გამოიყენება ანთებით მიმდინარე დაავადებების დროს, ასევე ალერგიების შემთხვევაში. გლუკოკორტიკოიდები მოქმედებს სისხლის თეთრი უჯრედების ცვლის ტვინში წარმოქმნაზეც. კერძოდ, ტკუნავს აქ ლეიკოციტებისა და ლიმფოციტების რაოდენობას. ამიტომ გლუკოკორტიკოიდები გამოიყენება სისხლის ისეთი სიმსივნეების დროს, როგორებიცაა ლეიკემია და ლიმფომა. ვინაიდან გლუკოკორტიკოიდების გავლენით ლიმფური კვანძები ზომაში მცირდება, ლიმფოციტები ითკუნება და აღარ ხდება ანტისხეულების წარმოქმნა, ამიტომ ორგანიზმის წინააღმდეგობა ინფექციებისადმი სუსტდება. გლუკოკორტიკოიდები ტკუნავს კოლაგენის წარმოქმნასაც, რის გამოც ორგანიზმში მიმდინარე რეგენერაციული პროცესები ითკუნება. როდის აქვს ადამიანს კორტიზოლის დონე ყველაზე მაღალი? კორტიზოლის გამოყოფის სტიმულატორი სტრესია, ნებისმიერი სტრესი, როგორც ფიზიკური, მაგალითად ტრავმა, ტკივილი, ვარჯიში, ასევე გონებრივი. კორტიზოლი ამზადებს და აძლიერებს ადამიანის ორგანიზმის ადაპტაციას სტრესულ სიტუაციებისადმი. სწორედ ამიტომ კორტიზოლის დონე დღეღამის განმავლობაში ყველაზე მაღალი დილითაა, საუზმის დაწყებამდე. შემდეგ თანდათან ქვეითდება, ქმნის რამდენიმე პიკს დღის განმავლობაში და ძილის დროს მინიმუმამდე ეცემა. თუ ადამიანი დღის რეჟიმ შეცვლის, რა თქმა უნდა კორტიზოლის გამოყოფის დროც,
რამდენობასაც სიჩქარეც შეიცვლება. Რომელი ჰორმონების საწინააღმდეგო მოქმედება აქვს კორტიზოლს? Სისხლში გლუკოზის დონის მომატების გამო კორტიზოლი თავისი ფუნქციით ინსულინის ანტაგონისტია. Კონტრინსულინური ასევე არის ადრენალინიც და გლუკაგონიც. Ცილებზე კატაბოლური გავლენის გამო კი კორტიზოლის რდის ჰორმონის ანტაგონისტიცა, რომელიც ანაბოლური ჰორმონია. მუცლადყოფნის პერიოდში ნაყოფს დიდი ზომის თირკმელზედა ჯირკვალი აქვს. მის ქერქში, მიუხედავად სქესისა, უმთავრესად მაინც მამაკაცის სასქესო ჰორმონები წარმოიქმნება. როგორ ფიქრობთ, რატომ? იმიტომ, რომ მამაკაცის სასქესო ჰორმონები ნაყოფის სისხლიდან გამოსვლის შემდეგ გაივლის პლაცენტას, სადაც ფერმენტები მას ქალის სასქესო ჰორმონებად გარდაქმნის. შემდეგ ეს გარდაქმნილი ჰორმონები ორსული დედის ორგანიზმს ხელსაყრელ პირობებს უქმნის და მშობიარობისთვის ამზადებს. Რომელი სასქესო ჰორმონები წარმოიქმნება თირკმელზედა ჯირკვლის ქერქში? Როგორც ვთქვით, თირკმელზედა ჯირკვლის ქერქში მამაკაცის სასქესო ჰორმონები, ანდროგენები და მცირე რაოდენობით ქალის სასქესო ჰორმონები წარმოიქმნება. ოღონდ აქ გამომუშავებული სასქესო ჰორმონები გაცილებით სუსტია თავისი აქტივობით, ვიდრე უშუალოდ სასქესო ჯირკვლების მიერ წარმოქმნილი ჰორმონები. თუმცა იმ გოგონებს, რომელთაც თირკმელზედა ჯირკვლის ქერქის მომატებული აქტივობა აქვთ, მამაკაცისათვის დამახასიათებელი მეორეული სასქესო ნიშნები ვითარდებათ: ულვაშები და წვერები. ამას ვირილიზაცია, ანუ მასკულინიზაცია ეწოდება. თუ ჰორმონების ჭარბი გამოყოფა გაგრძელდება, მაშინ ვირილიზაცია უფრო სრულად გამოვლინდება და გოგონებს მამაკაცის აღნაგობა და ხმის ნემბრი ექნებათ. ვინაიდან ქერქს ჰიპოფიზი არეგულირებს, ამიტომ ჰიპოფიზის სიმსივნეებიც ანალოგიური ნიშნებით შეიძლება გამოვლინდეს. რა მოხდება, თუ თირკმელზედა ჯირკვლის ქერქი ჰორმონების გამოყოფას შეამცირებს? არის ასეთი პათოლოგია, ადესონის დაავადება, რომლის დროსაც თირკმელზედა ჯირკვლის ქერქის უჯრედები თანდათან იშლება. ჰიპოფიზი ჭარბად გამოყოფს მასტიმულირებელ ადრენოკორტიკოტროპულ ჰორმონს, მაგრამ იმის გამო, რომ ქერქის უჯრედები იშლება, ვერ ხდება საპასუხოდ საკმარისი რაოდენობით ალდოსტერონისა და კორტიზოლის წარმოქმნა. ალდოსტერონის დეფიციტის შედეგად კალიუმი გროვდება და პაციენტებს კუნთების სისუსტე და მუდმივად დაღლილობის შეგრძნება აქვთ. ხოლო იმის გამო, რომ ალდოსტერონი ნატრიუმს ვერ აკავებს ორგანიზმში, მათი არტერიული წნევაც დაქვეითებულია, მუდმივად აქვთ წყურვილის ხსნობა და მარილიანს აკვებს ჭაბად მიირთმევენ. ამ ადამიანების კანი მუქია, პიგმენტირებულია. ეს იმიტომ, რომ ჰიპოფიზის მიერ ქერქის მასტიმულირებელი ადრენოკორტიკოტროპული ჰორმონის წარმოქმნისას მელანოციტების მასტიმულირებელი ჰორმონიც თან წარმოიქმნება და კანი და ლორწოვანი გარსები ალაგ-ალაგ მუქდება. რა დამახასიათებელი ნიშნები აქვს თირკმელზედა ჯირკვლის ქერქის უჯრედებს? ვინაიდან ქერქის უჯრედები ლიპიდური ჰორმონების სინთეზში მონაწილეობს, ამიტომ მათში კარგადაა განვითარებული გლუვი ენდოპლაზმური ბადე, რომლის მემბრანებზეც ჰორმონები წარმოიქმნება, და ასევე კარგადაა განვითარებული გოლჯის აპარატიც. მათ ენდოპლაზმაში უხვადაა ცხიმის წვეთები, რომლებიც თავის მხრივ ჰორმონების წარმოსაქმნელად გამოიყენება. ამ უჯრედებში არსებული მიტოქონდრიების კრისტები არის არა ფირფიტოვანი, არამედ მილაკოვანი, ტუბულური, და მათზეც ჰორმონები სინთეზდება. რიბოსომები გვხვდება არა უპირატესად მარცვლოვან ენდოპლაზმურ ბადესთან დაკავშირებულ მდგომარეობაში, არამედ თავისუფალი სახით ციტოპლაზმაში. თირკმელზედა ჯირკვლის ქერქის უჯრედები პერიოდულად ხან ნათელია, ხან მუქი. როგორ ფიქრობთ, როდის ნათელია და როდის მუქი? ჰორმონების სინთეზის დაწყებამდე თუ სინთეზის დაწყებისას? რა თქმა უნდა, ჰორმონების სინთეზის დაწყებამდე უჯრედები მუქია, რადგან უჯრედებმა სინთეზი რომ დაიწყოს, შეიძლება ფერმენტები. ფერმენტების წარმოსაქმნელად კი რიბოსომებია საჭირო. ამიტომ თავისუფალი რიბოსომების რიცხვი იმატებს და ამის გამო უჯრედები მუქი ხდება. სამაგიეროდ, სინთეზის დაწყებისას ეს რიბოსომები აღარა საჭირო, ვინაიდან ფერმენტები უკვე წარმოქმნილი და ჩართულია ლიპიდური ჰორმონების სინთეზში. ამიტომ თავისუფალი რიბოსომების რიცხვი მცირდება და უჯრედები ნათელი ხდება. რომელი ჰორმონები გამომუშავდება თირკმელზედა ჯირკვლის ტვინოვან ნივთიერებაში? თირკმელზედა ჯირკვლის ტვინოვან ნივთიერებაში ორი ძირითადი ჰორმონი წარმოიქმნება: ადრენალინი და ნორადრენალინი. როგორც გახსოვთ, მათ კიდევ კატეკოლამინებს უწოდებენ.
Radgan, orive, categoric sunt armia. Adrenalini, latinului da, întargneba, roborți, tercumeze da. Misi, miori sa cați odeba, epineprini. Perețul at masați, analogiuri niște lobă aux. Anu, adrenalini da, epineprini. Erti da imavi hormonis, latinului da, berzinului sa cați odebebia. Nor adrenalinis, anu, nor epineprini, șent hoașchi, prepixi noria dama de buli. Adrenalinsa da, nor adrenalins, სხვადასხვა უჯრედები წარმოქმნის. ეპინეფრინის გამოყოფი უჯრედები ეპინეფროციტებია, ხოლო ნორეპინეფრინისა ნორეპინეფროციტები. ეპინეფროციტები მოსაწყობის პერიოდში შედარებით გვიან ჩდება, მაგრამ მალევე ტვინოვანი ნივთიერების უმეტეს ადგილს იჭერს და ამიტომაც ჯირკვლის მიერ გამოყოფილი ჰორმონების 80% ადრენალინი შეადგენს, ხოლო 20% ნორადრენალინი. რა წარმოადგენს adrenalinis და noradrenalinis წარმოქმნილი უჯრედები. Ეს უჯრედები განსხვავებით სხვა ჯირკვლების უჯრედებისგან არის არა ეპითელიური უჯრედები, არამედ ნეირონები, ოღონდ მოდიფიცირებული სიმპათიკური ნეირონები. ავტონომიური ნერვული სისტემის კლასიკური სიმპათიკური ნეირონებისაგან განსხვავდება იმით, რომ მათ დაკარგული აქვთ აქსონი, დენდრიტები და შეძენილი აქვთ სეკრეტი სუნარი. თავიანთ სეკრეტს ისინი არა სინაფში, არამედ ვენურ სისხლში გამოყოფს. და ეს სეკრეტი არის არა ტრანსმიტერი, არამედ ჰორმონი. ამ სახეცვლის სიმპათიკურ ნეირონებს ქრომაფინური უჯრედები ეწოდებათ. ქრომაფინური მათ იმიტომ დაარქვეს, რომ კალიუმის ბიქრომატით დამუშავებისას ეს უჯრედები ქრომისადმი აფინობას ავლენს. გარდა ქრომაფინური უჯრედებისა, ტვინოვანი ნივთიერება კაპილარების უხსელ შეიცავს, რის გამოც განაკვეცე მოწითალოა. როგორ ვლინდება ადრენალინის ზემოქმედება ორგანიზმზე? ადრენალინი მოქმედებს ორ უმთავრეს სამიზნეზე: კუნთებსა და უძრზე. კუნთები და მას გავლენა აქვს გულის კუნთზე. აქ ის აძლიერებს და აჩქარებს გულის ზემას. ესე იგი წვევს ტაქიკარდიას. გარდა გულის კუნთისა, ის ასევე მოქმედებს სისხლძარღვების, ბრონქებისა და თვალის გუგების გლუკუნთებზე. აქედან სისხლძარღვების გლუკუნთებს ავიწროებს, შედეგად იწვევს არტერიული წნევის მომატებას. მაგრამ ის ყველა სისხლძარღვს არ ავიწროებს. შევიწროებით ვიწროვდება კანის სისხლძარღვები. ამიტომ ადრენალინის გამოყოფისას კანი ფერმკრთალდება. ასევე ვიწროვდება მუცლის ღრუში მდებარე თითქმის ყველა ორგანოს სისხლძარღვი. შედეგად საჭმის მომნელების პროცესი დროებით ჩერდება და სისხლის დიდი ნაწილი ახლა უკვე მიდის გულში, ჩონჩხის კუნთებსა და თავის ტვინში. ადრენალინის გავლენით სწორედ ამ სამი ორგანოს სისხლძარღვი კი არ ვიწროვდება, არამედ კიდევ უფრო განიერდება. ბრონქების გლუკუნთებზე ზემოქმედებით ადრენალინი სასუნთქი სისტემის გამტარ გზებს აფართოებს და ამით სისხლში ჟანგბადის დონე ზრდის. თვალის კაკლის გლუკუნთებზე ზემოქმედებით კი გუგა ფართოვდება, რომ ხედველობის არეალი გაიზარდოს. ადრენალინის მეორე უმთავრესი სამიზნე გლუკუნთებთან ერთად უძრისაა. ვინაიდან დიდი მოცულობით და ჟანგბადით გაჯერებული სისხლის გარდა დაძაბულ თავის ტვინს, აქტიურად მომუშავე კუნთებსა და გულს გლუკოზა ჭირდება. ამას კი ღვიძლი უზრუნველყოფს. ადრენალინის გავლენით ღვიძლში დამარაგებული გლუკოზა სისხლში გადმოდის და ვითარდება ჰიპერგლიკემია. იმავდროულად ადრენალინი აძლიერებს ორგანოების მიერ გლუკოზის ჭარბად მოხმარებას. რომელი ჰორმონის ანტაგონისტებია ადრენალინი და კორტიზოლი? ვინაიდან ორივე ხელს უწყობს გლუკოზის დონის გაზრდა სისხლში, ამიტომ ისინი ინსულინის ანტაგონისტებად გვევლინება, ოღონდ მათი მოქმედების მექანიზმი განსხვავდება. ადრენალინი გლუკოზის დონეს ზრდის ვიძრში დამარაგებული გლიკოგენის დაშლის, ანუ გლიკოგენოლიზის საშუალებით, ხოლო კორტიზოლი გლუკოზის ახალი მოლეკულების წარმოქმნით, ანუ გლუკონეოგენეზით. კორტიზოლი არ იწვევს ვიძრში დამარაგებული გლიკოგენის დაშლას და მისი გავლენით გლიკოგენის ახალი მოლეკულები კიდევ უფრო მეტად წარმოიქმნება. რა დამოკიდებულება ადრენალინსა და კორტიზოლს შორის? ადრენალინი მოქმედებს ჰიპოფიზის წინაწილზე და იწვევს თირკმელზედა ჯირკვლის ქერქის მასტიმულირებელი ჰორმონის წარმოქმნას. შედეგად
ადრენოკორტიკოტროპული ჰორმონის მიერ ძლიერდება ქერქში კორტიზოლის სინთეზი. Ანუ ადრენალინი ასტიმულირებს კორტიზოლის გამოყოფას. Კორტიზოლი კი ადრენალინის ეფექტებს კიდევ უფრო აძლიერებს. ვინაიდან ზრდის როგორც გლუკოზის დონეს, ასევე ქსოვილების მგრძნობელობას ადრენალინისადმი. Გარდა იმისა, რომ ადრენალინი ხელს უწყობს კორტიზოლის წარმოქმნას, თავის მხრივ კორტიზოლის უწყობს ხელს ადრენალინის სეკრეციას. ვინაიდან სისხლი, რომელიც თირკმელზედა ჯირკვლის ქერქიდან ტვინოვან ნივთიერებაში შემოდის, უხვად შეიცავს კორტიზოლს. Კორტიზოლი კი ტვინოვანი ნივთიერების უჯრედებში ააქტივირებს ფერმენტს, რომელიც ნორადრენალინისაგან ადრენალინს წარმოქმნის. ეს ფერმენტი ფენილ ეთანოლამინ L-მეთილტრანსფერაზაა. რატომ გამოიყენება ადრენალინი ბრონქული ასმის ან მძიმე ალერგიული რეაქციების შეტევის დროს? Ბრონქული ასმისა და მძიმე ალერგიული რეაქციების შეტევის დროს გამოთავისუფლდება ისეთი ნივთიერებები, რომლებიც სასუნთქ გზებს ავიწროებს და იწვევს მასში ლორწოს ჭარბა სეკრეციას. ჭარბი ლორწოსა და შევიწროებული სასუნთქ გზების გამო კი ადამიანი შეიძლება რამდენიმე წუთში დაიღუპოს. ამიტომ, როდესაც უეცრად ვითარდება მძიმე ალერგიული რეაქციები, ადრენალინის შეხავს სისხლში, რომ მოადნოს და გააგანიეროს შევიწროებული სასუნთქ გზები. ამას ადრენალინის ანტიალერგიული მოქმედება ჰქვია. იმის გამო, რომ ადრენალინი კორტიზოლის გამოყოფასაც ასტიმულირებს, ეს ანტიალერგიული მოქმედება კიდევ უფრო ძლიერდება. რა შემთხვევაში გამოიყენება ადრენალინი როგორც ამალი? როგორც ვთქვით, ადრენალინი აფართოვებს რესპირატორული სისტემის გამტარ გზებს. ამიტომ გამოიყენება ბრონქული ასმის შეტევის დროს, როდესაც შევიწროებულია ეს გზები და საჭიროა მათი გაფართოება. გამოიყენება სისხლდენის დროსაც, რადგან ერთ შემთხვევაში ავიწროებს სისხლძარღვებს, ხოლო მეორე შემთხვევაში ააქტივირებს ტრომბოციტებს. ადრენალინი ასევე ააქტივირებს გულსაც და ამიტომაც გამოიყენება გულის გაჩერების, ეგრეთ წოდებული ასისტოლის პირველი რამდენიმე წუთის განმავლობაში. ადრენალინი ზრდის სისხლში გლუკოზის დონეს და შეიძლება დავნიშნოთ ჰიპოგლიკემიის შემთხვევაში. და სწორედ ამიტომ არ შეიძლება მისი გამოყენება შაქრიანი დიაბეტის დროს, როდესაც გლუკოზა ისედაც ჭარბადაა, ადრენალინი კიდევ უფრო მეტად გაზრდის მას და გამოიწვევს ან კომას, ან სიკვდილს. რით ემსგავსება და რით განსხვავდება ეპინეფრინის და ნორეპინეფრინის მოქმედება? ეპინეფრინსაც და ნორეპინეფრინსაც აქვთ მსგავსი ფიზიოლოგიური ეფექტები და ორივეს ნახევარდაშლის პერიოდი დაახლოებით 10-30 წამია, მაგრამ მათ შორის არის განსხვავებაც. ეპინეფრინი უმთავრესად ჰორმონია და მისი მოქმედების არეალი მთელ ორგანიზმს მოიცავს. ნორეპინეფრინი კი ეპინეფრინის წინამორბედია და უმთავრესად ნეიროტრანსმიტერია, რომელიც ხვდება სიმპათიკურ ნერვულ სისტემასა და ტვინის ხეროს ეგრეთ წოდებულ ცისფერ ლაქაში. მისი მოქმედების არეალი ადგილობრივია. ეპინეფრინი ზრდის გლუკოზის დონეს სისხლში, მაშინ როდესაც ნორეპინეფრინის გავლენა ნივთიერებათა ცვლაზე ბევრად სუსტია. თავის ტვინისა და ჩონჩხის კუნთების სისხლძარღვები ეპინეფრინის გავლენით ფართოვდება, მაშინ როდესაც ნორეპინეფრინი იწვევს მათ შევიწროებას, თანაც ნორეპინეფრინი უფრო ძლიერი შემავიწროებელია ვიდრე ეპინეფრინი. ეპინეფრინი აჩქარებს გულის სისტემას, მაშინ როდესაც ნორეპინეფრინის გავლენა გულის სისტემის სიხშირეზე შედარებით სუსტია. რა ვითარდება თირკმელზედა ჯირკვლის ტვინოვანი ნივთიერების ჰორმონების ჭარბი გამოყოფის შემთხვევაში? თირკმელზედა ჯირკვლის ტვინოვანი ნივთიერებიდან ვითარდება ერთ-ერთი იშვიათი და მძიმე სიმსივნე, რომელსაც ფეოქრომოციტომა ჰქვია. ამ სიმსივნის დროს ქრომაფინური უჯრედები ჭარბად წარმოქმნის ეპინეფრინს. ამიტომ ადამიანს აქვს მძიმე არტერიული ჰიპერტენზია, ტაქიკარდია, ყოფლიანობა და ეპინეფრინის მოქმედებით გამოწვეული სხვა სიმპტომები. არტერიული წნევის ძლიერი მომატების გამო გული და თავის ტვინი ზიანდება. აქვე შეიძლება რომ მომატებული არტერიული წნევა ალდოსტერონის ჭარბი გამოყოფის დროსაც შეხვდა. განსხვავება არის ის, რომ ეპინეფრინის მომატებული სეკრეციის დროს არტერიოლების შევიწროება და გულის სისტემის აჩქარება იწვევს არტერიული წნევის მომატებას, ხოლო ალდოსტერონის შემთხვევაში წნევის გაზრდა სისხლის მოცულობის მომატებით იყო გამოწვეული, რადგან ალდოსტერონი ნატრიუმსა და წყლის შეწოვას აძლიერებდა.